ხმა მიტინგები არ იშლებიან და აქცია რუსთაველის გამზიზე გრძელდება. აქციის მონაწილეებს პარლამენტის წინდებარე ტერიტორია აქვთ დაკავებული და შეკრება პერიოდულად ივსება ახალი ნაკადებითაც. მათ შორის უცოტახნის წინ აქცია შემოერთნენ სულხან საბას უნივერსიტეტის სტუდენტები. პროცესი კი პარლამენტში უკვე დასრულებულია და ის დასრულდა, როგორც უკვე მაყურებელმა კარგად იცის, რეკორდულად მცირე დროში, ისე რომ ოპოზიციასაც არ მიეცა სხდომაში მონაწილეობის და შერიშნების გამოთქმის შესაძლებლობა. სწორედ ამაზე შეგვიძლია ახლა კითხვები დავუსვათ გიგი გიგიაძეს, ყოფილ დიპლომატს. რა შეგიძლიათ გითხრათ იმაზე, რაც უკვე ვნახეთ პარლამენტში და როგორ წარმოგიდგენიათ ამის შემდეგ პროცესის გაგრძელება? რამდენად რჩება იმის რესურსი, რომ ქართულმა ოცნებამ უკან დახევა მოახერხოს იმ პროტესტის გათვალისწინებით, რაც არის ქვეყნის შიგნით და იმ კრიტიკის გათვალისწინებით, რასაც ვისმენთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებისგან? რუსული ოცნება უკვე დიდი ხანია ყურადღებას აღარ აქცევს არანაირ კრიტიკას, არანაირ საერთაშორისო მოწოდებებს. ისინი უკვე აღარ აქცევენ ყურადღებას საკუთარი მოსახლეობის ნებასა და სურვილს. ორი დღისში ჩვენ ვიხილეთ დაახლოებით 300,000-მდე ადამიანი. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ხელისუფლება უკვე რეალურად აღარ წარმოადგენს საკუთარ ხალხს, ანუ აღარ წარმოადგენს საქართველოს მოსახლეობას. ამ ქვეყნის აბსოლუტურ უმრავლესობას არ უნდა ამ კანონის მიღება, აბსოლუტურ უმრავლესობას უნდა ჩვენი ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია. შესაბამისად, ის პროცესი რაც ხდება პარლამენტში ამ 83 ადამიანის მიერ, ეს არის ფაქტიურად ქვეყნის შემობრუნება დასავლური კურსიდან, ქვეყნის კარდინალურად ორიენტაციის შეცვლა დასავლეთიდან ჩრდილოეთისკენ. ეს არის მცდელობა, რომ უახლოეს მომავალში საქართველოში დააყენონ იგივე რეალობა, როგორც არის რუსეთში და იგივე რეალობა, როგორც არის ბელორუსში. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, საქართველოში ეს არ გამოუვათ, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ვერაზოს ვერ მოითმენს თავისუფლების დაკარგვას, ვერაზოს ვერ მოითმენს თავს მოხვევას და ისე რუსეთში დაბრუნებას. მე ვფიქრობ, რომ ამ პროცესს ექნება ძალიან დიდი გაგრძელება და ქართველი ხალხის ერთიანობის შესაძლებელი იქნება საბოლოო ჯამში გამარჯვების მოპოვება, თუმცა ძალიან რთული პროცესები გველდება წინ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ცდილობენ ხვალ და ზეგ უკვე ბოლომდე მიიყონ და გაიტანონ ეს კანონი, შეიყვანონ ძალაში. ეს პრეზიდენტის ვეტოც, რომელიც როგორც უკვე დაანონსებულია, დაედება ამ კანონ პროექტს და ასევე პრეზიდენტის განცხადებით ის არ შეეცდება ამ კანონ პროექტის გაპატიოსნებას, ეს მისი სიტყვაა, და ქართულ ოცნებას მოუწოდებს საომე ზურაბიშვილი, რომ მთლიანად უარითქვას ამ კანონის ამოქმედებაზე, ან ამოქმედოს ის 1 ნოემბრიდან, მას შემდეგ რაც ჩატარდება ქვეყანაში არჩევნები. საერთოდ არჩევნების პროცესის როგორ წარმოგიდგენიათ ამ კანონის დამტკიცების შემთხვევაში? რამდენად შესაძლოა კონდეს იმის რწმენა, რომ ასეთ შემთხვევაში არჩევნები გამოხატავს ქართველი ხალხი? მე ვფიქრობ, რომ რუსული ოცნება ემზადება არჩევნების მაქსიმალურ გაყალბებისთვის იმ რეალობის გათვალისწინებით, რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ. ანუ იგივე რეალობა იქნება ოქტომბერში, როდესაც აი ეს ადამიანები, რომელსაც ჩვენ უყურებთ ბოლო 3 კვირაზე მეტი დიდი ხნის მანძილზეა, ხო, თბილისის ქუჩებში, რომლებიც დააფიქსირებენ თავენ სურვილს, ამას რაც უკვე ქართული ოცნება ყურადღებას არ მიაქცევს, ისინი შეესწებიან მაქსიმალურად გააყალბონ ეს არჩევნები და შემდგომშიც ასევე საერთო საზოგადოებას ეთქვენ, რომ ისინი დგან ამ ყარად ამაყად ორ ფეხზე. ეს იგივე მათი დამოკიდებულება. მე არ მგონია, რომ განსაკუთრებით ამ კანონის მიღების შემდეგ და ამ რეალობის გათვალისწინებით, რომ მომდევნო საპარლამენტო არჩევნები ოქტომბერს იქნება რაღაცა დონით მაინც ან თავისუფალი ან სამართლიანი. ამისი არანაირი წმენა და არანაირი წელსება ამისი არ მაქვს. და როგორც დიპლომატს მინდა კითხოთ კიდევ ერთი რამ. საქართველოში უკვე იმყოფება ბუნდესტაგის, გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე, ველოდებით ასევე ობრაიენსაც ამერიკის შეერთებული შტატებიდან. რამდენად მნიშვნელოვანი ვიზიტებია, რა შეიძლება მოისმინოს ამ შეხვედრების განმავლობაში ქართულმა ოცნებამ, რა გზავნილი შეიძლება ჩამოიტანონ ახლა საერთაშორისო პარტნიორებმა და შესაბამისად რა შედეგი შეიძლება მოხდეს მათ ვიზიტს? ეს არის უმნიშვნელოვანესი მხარდამჭერი ვიზიტები საქართველოსადმი. ეს არის ჩვენი მეგობრების ცდელობა, რომ რაღაცნაირად დაეხმარონ ახლა ქართულ ხალხს, რომ არ მოხდეს ამ კანონის ძალაში შეყვანა. ეს არის ჩვენი პარტნიორების და ჩვენი მუდმივი მხარდამჭერების კიდევ ერთი ძალისხმევა, რომ რაღაცა ფორმით გააგებინონ ამ ადამიანებს, რომ არ შეიძლება ამ კანონის მიღება. ეხლა დაუშვებელი ამ პროცესში, როდესაც საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიიღო ევროკავშირის, ამ ნაბიჯის გადადგმა, ხო, პირდაპირ გვაქვს გართხილება, რომ არამარტო მოლაპარაკები აღარ გაიხსნება ევროკავშირში გაწევრიანებაზე, არამედ თავად კანდიდატის სტატუსსაც და სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაცია შეიძლება დაემუქროს საფრთხე და შეიძლება ეს ორივე პროცესი გაჩერდეს, ხო? ანუ ეს კანონი თავიდან ბოლომდე წინააღმდეგება ქართული ხალხის აბსოლუტური უმრავლესობის ნებას, რომ ჩვენი ქვეყანა დაუხლოს ევროპას და დაუხლოს დასავლეთს. ძალიან დიდი მადლობა. ახლა ჩვენ უკვე შეგვიძლია კითხვით გადავიდეთ პაატა მანჯგალაძესთანაც, სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერთან. ბატონო პაატა, ჩვენ გვახსოვს, რომ მეორე მოსმენით როცა განიხილავდა ქართული ოცნება რუსულ კანონ პროექტს საქართველოს პარლამენტში, ოპოზიციონერ დეპუტატებს, რომლებიც გამოთქვამდნენ შენიშვნებს ამ კანონ პროექტის სხვადასხვა პუნქტის შესახებ, უშვებდა, აძევებდა სხდომათა დარბაზიდან. დღეს კი უკვე სხდომათა დარბაზში შეშვებასაც აღარ დაელოდა ამ დეპუტატების ქართული ოცნება და ისე განიხილა მესამე მოსმენით ეს პროექტი, რომ არც ერთი ოპოზიციონერი ლიდერი არ ისწრებოდა და ამ სხდომას, მიუხედავად იმისა, რომ ყველა მათგანმა ბევრი წინამდებობის მიუხედავად მაინც შეძლო პარლამენტში დროულად მისვლა. ეს რისი ნიშანია თქვენთვის? რამდენად მოსაოდნელი იყო პროცესის ასე განვითარება და უკვე ხვალ რა გეგმით ხართ წარმოდგენილი პარლამენტში?
მადლობა სალომე. ეს კანონი იმდენად ანტიქართულია და იმდენად რუსულია, დემოკრატიული პროცესით ამ კანონის მიღება გამოიწვია. აი ესეთი ძალისმიერი მეთოდებით მე დღეს მივმართე კიდეს და კიდე გამომეორებ ქართულოსნებს. აი მართლა აი გადადეგ პოლიტიკა გვერდზე, ხო? არ ცხვენიათ რომ ასობით ახალგაზრდას დაულეწეს თავყვა დღესაც კი იმისთვის რომ იუდული კომიტეტის წევრები თავისუფლად შესულიყვნენ პარლამენტში. რა დუღივთ ეს, რომ ბავშვების, აი თავისუფლების ტოლა ადამიანების დალეწვის, დაპატიმრების ფასად რაღაცა კანონს იღებ, რომელიც მესმის, რომ რაღაცა კანონი იყოს, რომელიც გამოადგება ხალხს. არა, კანონს იღებ, ასრულებ რუსეთში დაბრუნების ხრაპური პირობას. ეს კანონი არის რუსეთში დაბრუნების ხრაპუნიანი გეგმის ნაწილი არის, ერთ-ერთი ნაწილი და ეხა მე აქ ბევრ ახალგაზრდას ვხედავ, უფრო მეტი იყვნენ. ეხა დაისვენეს ახალი ნაკადები მოდიან სტუდენტების, მაგრამ მარტო ახალგაზრდების და ყოფილი ხალხის გადასარჩენი ხო არ არის ეს პროცესი? მართლა კარგი რა მითხრა გუშინ, დავიძინე, გაგეძინებათ ხო და დავიძინებთო და გავიგვიძებთ რუსეთშიო სტუდენტებმა მითხრეს და ეს ყველა მოასე უნდა გავითავისოთ. მართლა ეს კრება, ეს ბორია ივანიშვილი, ერთ დღეს თუ დავიძინებთ და ჩამოუშვებთ ხელს, გამოვივალთ და ეს რობოკოპები დახვდება ჩვენ სახლებთან, გავიგუძებთ რუსეთში და ამიტომ არ უნდა შევეგუოთ, არაფერს არ ნიშნავს იურიდიულ კომენტარზე ამ კანონის მიღება. უნდა დავდგეთ, უნდა ვიყოთ უფრო ბევრი, მე მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ მოწოდება რა გინდათ, ისედაც აქ ლიდერი არ აყავს ამ პროცესში, ლიდერი არის ყველა ადამიანი, რომელიც საქართველოს დროშას მოიყურავს, პირბადეს გაიკეთებს და მოდის პროცესზე. ეს ყველა ვიყოთ ლიდერი და ჩვენი წინ საქართველოს დავიცავთ, ეს არის ჩემი თხოვნა. იურიდიულ კომიტეტზე ამის დამტკიცება არაფერს ნიშნავს, აღნიშნეთ, მაგრამ უკვე ხვალ ქართულოსება შეუძლია რომ ეს კანონ პროექტი დაამტკიცოს მესამე მოსვენით პლენარულ სხდომაზეც, ხო? ამ კენჭისყრას წინ გაუსწრებს პოლიტიკური განცხადებების ეტაპი, რომელსაც თავარავდოდ გამოიყენებთ ოპოზიცია ისე თქვენი პოზიციების წარმოსადგენად, თუმცა როგორც ჩანს და როგორც უკვე დადასტურებით შეგვიძლია ვთქვათ, პარლამენტში წინააღმდეგობის გაწევა ვერ ხერხდება, ანუ ვერ ხერხდება ის რომ პარლამენტშივე შეკავდეს ამ კანონ პროექტის დამტკიცება, ამიტომ გამოსავალს რაში ხედავთ? პროტესტში თუ აი საერთაშორისო პარტნიორების კიდევ უფრო აქტიურ ზეწოლაში? ეს 83 თუ 84 დეპუტატი თავისუფალი ნება არა აქვს ამ ადამიანებს, არც პოლიტიკური არგუმენტი ჭრის, არც სამართლებრივი არგუმენტი ჭრის, არც მორალური არგუმენტი ჭრის. რასაც ჩაძახებს ბიძინა ივანიშვილი, იმას ამოგზახებენ, ხო? აი პირდაპირ ვეკითხება, რა დუღირთ ამათ გონიათ, რომ ეს რუსული ჭაობის აქვს ფსკერი? ეხლა მარტო ბორია მოთხოვთ ამას რუსულ კანონის მიღებას და მე გაჩერდება ყველაფერი და მანდატებს გაინტკიცებენ. ესე არ ხდება ხალხო. ჩვენ შეგაგვა რუსული კანონი მიგაღებინა, მე ახალგაზრდები გაცემინა და ამაზე ტაში დაგაკრევინა, მე ოპოზიციონ ლიდერებს გადაგავლებინა თავზე, ხვალ ამ ხალხის დაჭერას მოგთხოვს ეს რეჟიმი და როგორ მოაწერთ ხელს თქვენი შვილების დაკავებას? ეგ ხო თქვენი ოჯახის წევრების დადიანა ამ აქციებზე, იმიტომ რომ ამ ხალხს უნდა საქართველოს თავისუფლება, ამ ხალხს უნდა ამ ახალგაზრდებს ევროპა უნდა. არც ერთი პარტიის გამო ეგენი არ არიან, ეგენი არიან გამოსული საქართველოს გამო აქ და ამას თუ ვერითავისე პოლიტიკაში არ უნდა იყო და თუ ამას ვერ გაიგებ, არც გექნება მორალური უფლება რომ პოლიტიკაში იყო. მიმართავ ქართულო ცხებას. ბევრი უნდა ვიყოთ, გამოვიდეთ ბევრი რაც შეიძლება. ისედით პაატა მანჯგალაძეს ოპოზიციონერ დეპუტატს, რომელიც იმყოფება აქციაზე, რომელიც ისევ გრძელდება პარლამენტის შენობის წინ რუსთაველის გამზირზე, მოქალაქეები დაშლას არაპირებენ და პირიქით ეს შეკრება თანდათან ივსება ახალი ნაკადებით, მათ შორის სტუდენტური მოძრაობების უერთდებიან ამ შეკრებას, რომელიც ჯერ კიდევ გრძელდება რუსთაველის გამზირზე და როგორც აქ მყოფი მონაწილეები გვიცხადებენ, დაშლას არაპირებენ იმდრომდე, ვიდრე არ მიაღწევენ მიზანს. მიზანი კი არის ის, რომ ქართულოსნებას უარი ათქმევინონ რუსული კანონის დამტკიცებაზე, რა დრომდეც შეება მხოლოდ ერთი ნაბიჯის გადადგმა, ანუ როცა ქართული ოცნება ამ კანონს უკვე ხვალ გაიტანს პლენარულ სესიაზე მესამე მოსმენით დასამტკიცებლად.